ერთად წავიკითხოთ ლოცვა, რომელიც შობის ბრწყინვალე დღესასწაულზე უნდა წავიკითხოთ. შობამან შენმან ქრისტე ღმერთო აღმოუბრწყინვა სოფელსა ნათელი მეცნიერებისა რამე თუ რომელნი ვარსკვლავსა მსახურებენ ვარსკვლავისაგან ისწავეს თაყვანისცემა შენი. მზეო სიმართლისაო, რომელი აღმობრწყინდი მაღლით აღმოსავალთად უფალო დიდება შენდა. ყოველთა ტომთაგან გამორჩეულსა წმინდათა ანგელოზთა უწმინდესსა ქალწულსა და მისგან ხორცშესმულსა ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა სამადლობელსა შემოგწირავთ მონანი შენნი მეუფეო, შენ რომელსა გაქუს მოწყალებაი აღურაცხელი ყოველთა ჭირთაგან, განგვათავისუფლენ ჩვენ მხმობელნი შენდა იესო ძეო ღვთისაო, კაცთქმნილო ჩვენთვის დიდება შენდა. გუნდნი ანგელოზთანი შეკრბეს ბეთლემს ხილვად გონება მიუწვდომელისა შობისა შენისა და იხილვეს რა შემოქმედითვისი ბაგასა შინა მწოლარეი განჰკვირდეს. დაკრძალვითა მღაღადებელთა ღირსად თაყვანისცეს მშობელსა და მშობელსა გალობითა ესრეთ ძეო ღვთისაო მამისაგან შობილო უწინარეს ყოველთა საუკუნეთა დიდება შენდა, დიდება შენდა მამისა და სულისა წმინდისა თანა ყოვლისა შემოქმედო. დიდება შენდა მაცხოვრებელო წარწმედულთაო, დიდება შენდა მომძიებელო შეცდომილთაო, დიდება შენდა აღდგომა უმკვდართაო, დიდება შენდა წარმომაცარიელებელო მტრისა გესლისაო, დიდება შენდა კვლავაც და გამრხმელო ურჩობითა დაბეჭდულისა სამოთხისაო, დიდება შენდა აღმატებით შემყვარებელო კაცთანათესავისაო, დიდება შენდა სოფლად განმაცხადებელო ზეციურისა ბაგისაო, დიდება შენდა ქალწულისა მშობელისა შენისათვის გამზადებულო ქერუბიმთას ტახტისაო, იესო ძეო ღვთისაო, კაცთქმნილო ჩვენთვის დიდება შენდა. ჰოი უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, გვესმა ჩვენ ბეთლემით ზეცისა ანგელოზთაგან დღეს ქვეყანასა ზედა მშვიდობაი და შობილმა ქალწულისაგან განანათლენ მსხდომარენი ბნელსა შინა და აღამაღლენ მდაბალნი და ვითარცა ძეი დაუსაბამოი მარადის მჯდომარე ხარ მამისა თანა, ხოლო რაჟამს იშევ ბეთლემს შინა ქრისტე ღმერთო და ბაგასა მიიწვინე მაშინ მწყემსთა და მოგვთა თაყვანი გცეს და წინასწარმეტყველთა თქმულნი სრულ იქმნეს, ხოლო ანგელოზთა ძალი განკვირდეს და ღაღადებდეს საღმრთოისა გალობა ზახვმითა სასმენელისა და ხმობდეს დიდებასა შენსა და აქებდეს სიმდაბლესა შენსა. და ჩვენცა შემოსრულებითა გულისაითა და მტკიცითა სარწმუნოებითა ხელაპყრობით გიღაღადებთ და გევედრებით შენ უფალო რაითა დღესა ამა საკვირველისა შობისა შენისა მოიხსენო ღვთითდაცული ერი ჩვენი წინ ღვდომილი ყოვლადწმინდისა დედისა შენისა უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი დიდი მეუფე მამაი ჩვენი ილია საქართველოს 60 ქულუ მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის ყოვლად სამღვდელონი მღვდელმთავარნი მღვდელნი და ერისაგან ყოველნი.